ესა. იცანი? მე. აა, როგორი ლამაზი ხარ? ის რძალი. ნახე რა ლამაზი ხარ, ნახე. ლამაზ ხარ მე დაღდენ, მაგრამ ლოლა ეფანე სასული ჩხაიზე ჩხარტი შვილიცა. 24 წლის 25 მერვალ შევასრულებ 100 წელიწად. სოფელში არის გადაღებული. მე აქ რითი ერთობოდით ხოლმე? რითი ერთობოდით ხოლმე აქ? აა, გარტობა სად კონდა შენ რომ გარტობა დაлаპარავო. სად არის გადაღებული ვე? ჯუმათში. და რა საკეთებდით აქ? ისვენებდით? აა, ვისვენები შენ სამშობლო მეყო ბავშვობა იქნებ ყოველთარე და. აჰა. ბავშვებიც იქ მიმყავდა სამხოლოდ. და თორე ჯუმათის შვიცლადიდან მერე ჩემი და ცხოვრობდა სუფსაში და გადავედი სუფსის საშუალო სკოლაში. მერე უნივერსიტეტში ფიზიკა მათემატიკურზე ჩაბარება აღარ მინდოდა, ხუთოსანი ვიყავი და დაიწყე სწავლა. თორმოდა რა თუშაობდი 40 წელი 60 წელი. უშრომლად ადამიანი არ უნდა გაჩერდეს. შრომა არის ადამიანის სიცოცხლე. ადამიანმა იცხოვროს უნდა შრომით და სიდგმით, ჩხუბით და ომით არაფერი არ გაკეთდება. ბებო, რა არის შენთვის ბედნიერება? ჩემი შვილების და შვილი შვილების კარგაცხოვრება, ჯანმრთელობა და კარგი სწავლა, კარგი მომავალი. რამდენი წლის ხარ ახლა ბებო? 25 თებერვალს მომავალ წლის ვიქნები 100 წლი.